ბრუნდებით ბოლო 48 საათში საქართველოს მოქალაქეების ყველაზე დიდ გაჭირვებას კრიტიკულ ვითარებაში მყოფი ადამიანები, რომლებიც სიცოცხლის გადარჩენისთვის ევაკუაციას ითხოვენ, განსაკუთრებით მძიმე დაავითარება გურიაში, საიდანაც თათია ნიკოლაიშვილს ოზურგეთის საკრებულოს წევრს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლის საბჭოს თავმჯდომარეს. მოგესალმებით თათია, რა ხდება ადგილზე, საკმაოდ რთული ვითარება, ხომ არ გაქვთ სიახლე მოხალისეთა ჯგუფები ირაზმებოდნენ ადამიანების გადასარჩენად, რომელიც უშედეგოდ თხოვდნენ სახელმწიფო სტრუქტურებს დახმარებას. მოგესალმებით, მადლობა შესაძლებლობისთვის. რა ვიცი, აი ადგილზე გაჩვენებთ, როგორი მდგომარეობა არის. აი ეს თოვლი არის ჩემს სიმაღლეზე უკვე ამოსული. წელს ზემოთ არის უკვე თოვლი. აი ჭიშკრებს თუ ხედავთ, აღარ ჩანს უბრალოდ უკვე ის სახლთან ჭიშკარი აღარ ჩანს, იმხელა თოვლი არის. ეს არის ოზურგეთის რაიონი, ეს კონკრეტულად სოფელი ბახვი არის, მაგრამ ანალოგიური მდგომარეობა არის თითქმის ყველა სოფელში და უფრო მძიმე მდგომარეობა არის შედარებით მაღალმთიან სოფლებში. მაღალმთიან რა, უფრო ოდნავ მაღალზე რომელიც სოფელიც არის ყველა სოფელში. ჯუმათი, კონჭკათი, შრომა, ლაითური წარმოუდგენლად მძიმე მდგომარეობა არის. მოხუცები, ჩვილბავშვიანი ხალხი არიან ჩარჩენილი. უკვე ისეთ მეხუთე დღე არის ის ხალხი, რომელიც ესე მაღალ სოფლებშია, საერთოდ მოწყვეტილია გარესამყაროს, თუმცა მესამე დღეა იგივე ხდება ყველა სოფელში. ცენტრალურ ნაწილში ვეღარ იწმინდება უკვე გზები, ელექტროენერგია არ არის, გზა არ არის, წყალი არ არის, საკვების მარაგი ამოეწურა ხალხს. თავს ათნობენ და წყალს ისე სვამენ. ესეთი მდგომარეობა არის ახლა. თათია, აქ უნდა ვიკითხო, ვიდრე აი ადგილზე დახმარებას გადავალთ, თქვენ მოხუცები ახსენეთ და მან მთავარი პრობლემა სოფლებში არის ის, რომ ახალგაზრდები თითქმის არ ცხოვრობენ და ეს ხალხი კიდევ უფრო უმწეო მდგომარეობაში არიან, ცალკე აქ გვიკავშირდებიან მოქალაქეები, რომლებიც შორს არიან მათგან და ვეღარც უკავშირდებიან ასაკოვან მშობლებს. ეს რამდენად ხშირი მოვლენაა მანდ? უამრავი შეტყობინება შემომდის მე პირადად უკვე, იმიტომ რომ 112-ში და ადგილობრივი ხელისუფლების ხელსხაზე, ანუ ადამიანი აღარ არის უკვე, რომ პასუხი გასცეს ამ ხალხს. შესაბამისად, უამრავი შეტყობინება შემოდის, რომ თავისი მოხუცი მშობლები, რომელთან მისვლას ვეღარ ახერხებს უკვე ადამიანები, აი მაგალითად, ეხლა რამდენიმე წუთის წინ მშვიდობაურში, სოფელ მშვიდობაურში 2-80 წელს გადაცილებული მოხუცი ადამიანი არის, რომელსაც ესაჭიროება დახმარება. ერთ-ერთი არის ნაოპერაციები, სახლის ნაწილი ჩამოინგრა, 112-დან ეუბნებია, რომ ვერ მოვალთ, სანამ ცოტა არ გაიწმინდება, გუშინ ამბობდნენ, რომ იწვიმებსო და თურმე ის დააძნობს, თურმე თოვსო. ანუ ადამიანებს დასცინიან, ადგილობრივი ხელისუფლება არის სრულიად უმოქმედო. ანუ ძალიანაც რო უნდოდეთ, უკვე ვეღარაფერს ვეღარ იზამენ. როდესაც 2 კვირის ადრე იცოდნენ, რომ თოვლი იქნებოდა, უნდა მოებილიზებინათ ამ მაშინ სპეცტექნიკა, უნდა გაწმენილიყო გზა ინტენსიურად, როცა 2 მეტრს აღწევს უკვე თოვლის საფარი, გამორიცხულია, რომ იმ რაღაცა 3 ტრაქტორით ამის გაწმენა შეძლენ ახლა ამ ადამიანებმა. ავთო თალაკვაძე და გიორგი ურშაძე, ოზურგეთის მერი და გუბერნატორი ოზურგეთის. ანუ ძალიანაც რომ მოინდომოს ახლა ბატონმა ავთომ, აი მე რო ვიძახო ახლა აქ დავდგე და 24 საათიან რეჟიმში მუშაობ, ისე ვერაფერს ვერ იმუშავებს ავთო ახლა, იმიტომ რომ გამორიცხულია ახლა ტრაქტორით შეძლო ათაურობის გაწმენდა. იმის მაგივრად რომ აქ ხალხს, რა ვიცი, აჩუმებენ ხალხს და ეუბნებიან, იცით რა ჩვენ მუშაობთ, იმის მაგივრად რომ ახლა სამინისტროს კარებებთან იყვნენ და ფეხებს აბაკუნებდნენ, რომ არიქა მოგვეხმარეთ და დახმარება გამოგვიგზავნეთო, ხალხი იხოცება, მეორე მსხვერპლია უკვე და ადამიანები, რა ვიცი, იქ რუსთაველზე რო ტექნიკა ყავთ, უამრავი მობილიზებული და ძალა და კუნთმაგარი ბიჭები ყავთ, ისინი გამოუშვან. მადლობა იმ ადამიანებს, ვინც შექმნა ეს ჯგუფი. მოხალისეები გურიისთვის, მაგრამ რა უნდა აქთან იმ ადამიანს ფიზიკურად ვერ მოვლენ აქ. სპეცტექნიკა თუ არ გამოაგზავნეს და გზა ვერ გაწმინეს, აი მაგალითად მე ხა, რა ვიცი, 9 საათია მოვდივარ და 500 მეტრი ვერ გამოვიარე, იმიტომ რომ წელს ზემოთ არის თოვლი და რომ მინდოდეს ვინმე მოხუცთან ახლა მივიდე და წყალი და საკვები მივუტანო, ვერ მივდივარ ფიზიკურად, იმიტომ რომ გზა არ არის და მაღაზიამდე რომ მივაღწიო, იმ მაღაზიაში ამოსწურული არის უკვე პროდუქტი. ეს ხდება ახლა აქ. რა მითხარით, იცით, კითხვაზე პასუხი მოქალაქეებს 112 რატომ არ ეხმარება? მათ არ ყავთ სპეცტექნიკა ადგილზე, თუ რა უშლის მათ ხელს? უბრალოდ ბევრი გამოძახებაა, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ მეორე მსხვერპლი ახსენეთ თქვენ და ასევე სახლის სახურავებია მთავარი პრობლემა. 40-მდე სახლი ჩაინგრა ლანჩხუთში მხოლოდ და მოხუცები ზუსტად ამას წუხან, რომ ისინი თავსაფარებენ გვერდით ნაგებობებს ჯერჯერობით, მაგრამ ისიც ვეღარ უძლებს თოვლს. რა არის პასუხი 112-ის? რატომ წვიმას, რატომ ელოდებიან? სპეცტექნიკა არ ყავთ?
არ ყავთ შესაბამისი ტექნიკა, ვერ მიდიან ფიზიკურად, თვითონ არიან გაჩხერილები. ადამიანები ითხოვენ რომ მივალთ, დაუთავლავთ ამ მოხუცებს ჩვენ სახურავებს, ვერ მიდიან, 112 ვერ უკვალავს მათ გზას, ვერც 112 ვერ მიდის ადგილზე, გუშინ საღამოს მთელი ღამის მანძილზე ნატანებში ბიჭი იყო დაშავებული, რომელიც სახურავს თოვლავდა, ჩამოვარდა. მთელი ღამის მანძილზე 112 ვერ მივიდა ადგილზე და ისე მოქალაქეებმა მთელი ღამე თოვლეს გზა, რომ ეს ადამიანი გამოეყვანათ იქიდან. აი ეს მდგომარეობა არის და რა ვიცი, რაღაცა დრონებს და სპეცტექნიკას და ჭავლის მანქანებს რო ყიდულობენ და მილიონებს ხალხის ფულს ამას ხარჯავენ. ეს სპეცტექნიკა შეიძინონ და ეს ტექნიკა გამოგვიგზავნონ. ეხა, რა ვიცი, მათთვის არენანებად, არანაირ რესურსს მილიონებს სიგიჟეებში ხარჯავენ და ხალხი იხოცება და ამ ხალხს დაეხმაროთ და გამოუგზავნეს ტექნიკა. სხვა, ანუ ხალხი ითხოვს დახმარებას უკვე გადასარჩენად, სიცოცხლის გადასარჩენად. რაც კი არსებობს რესურსი და ტექნიკა, ეხა ადამიანების დასახმარებლად უნდა იყოს გზაში, მაგრამ მსგავსი არაფერი არ შეინიშნება, ცენტრალური ქუჩებიც კი არის გაუწმენდავი ახლა და კონკრეტული რამდენი სოფელი ჩამოგითვალეთ, სადაც ამდენი ადამიანი, ათობით სახლი არის ჩამონგრეული, მოხუცები, ბავშვები, აი ხვარბეთში კიდე ეხა მწერდნენ, ხვარბეთში შვილბავშვიანი, ორბავშვიანი ქალი არის ჩარჩენილი, უკვე კონტაქტზე ვეღარ გავდივართ იმ ხალხთან, ელექტროენერგია არ აქვს და ვეღარ ვეკონტაქტებით უკვე იმ ადამიანის ესეთი მდგომარეობა არის. ვითხოვთ ყველა დანაყოფი გამოგზავნონ, რაც კი ანუ ადამიანების ჯერჯერობით ხოლო დაპირება, აი 4 დღეა თოვს, წინასწარაც იცოდნენ ამ სტიქიის მოსალოდნელობის შესახებ და ბოლო 48 საათია ხალხი შველას და ევაკუაციას ითხოვს და აი ამის მერე ძლივს დაიდო რაღაც განცხადება, რომ თავდაცვის ძალებს ჩართავენ, ჩვენ დაგიკავშირდებით შედეგებთან დაკავშირებით, რამდენად გამოაკეთებს ეს ვითარებას ადგილზე და პირველ რიგში ადამიანების სიცოცხლის გადაარჩენს. ეს უნდა იყოს სახელმწიფოს პრიორიტეტი, სადაც ადამიანები ბედის ანაბარა ყავთ მიტოვებული.